Ceclarhis a informat-o, Samsa Hurip, Ilda Piretarši Brundeba, Ahalambeb, Samsa Adzenino, Vardosani, Zegagat Snopt. Same Greloši, Ahmed Chenilic, Amebi, Samsa Hurip, Video Pirebi, Sakmestan, Dakav Širebi, Tirak Lihari Bašulis, Ganska, Deba Šepa Sebe, Bimho, Politico Sebe, Da Arasam Tarobo, Organizacije, Bisim Hridan, Kvalam Hare, Tahm Debarom, Gaupat, Urebis, Dec Amebi, Pakt Ebirac, Asahulia, Pirze, Šemaš Potebirija, Da Damna Šave, Unda Dai Sađos. Bela Zakaidze i Saubrebs, Det Alebit, Ilda Piretarši, Bela Rašepa Sebe, Bigaket, Tam Pakt, Sandakav Širebit. Tiehnii nu s-au tăcnit în comentarii că acesta s-a parlamentat umcire sobis liderul David Pakradze, Rogoz Pakradze, Gainat Schada, naționalurii Mozdraoba, Itanam Shomlebs, Gamudzie, Bastan Sajirobi, Shemtkhovaši, Mati Pozitsiarom, am sastic video pirebze, Ahbechdili, Kvela Damnashave, da, am procesi monacile, Kvela Damnashave, Dai Sajos, canonist Irešem, Telisim Katrit, naționalurii Mozdraoba, Stuis Miuhebelia, am zgavsi Danashauli, da, David Pakradze, Skanshadebit, Isini s-a parlamentat. Comisiei, șecniș, șemtholașit, am formatia pireben, umravle sobastan, da, gamodzie bastan, tanem șomlubas, radce, heba, umcire sobas, ușiș robis, comitet, istam, domari, si rekli, sesie, șulism, hridan, gaketa, ganshadeba, rogor, sesie, șul, maganet, schada, ținia, heli supleba, zgavsi metodebit, atameb, da, adamianeb, sagrovebnen, matze, atameb, am sahol, video pirebsta, mat, așantajebnen, șesabami, sadam, zimeta, sastic, danașaulci, mhile buli, hvela pirista, hvela მონაწილის დაშჯას ხელისუფლების წარმომადგენლები აპირებენ. Იმ შემთხვევაში, თუ უშუალო შემსრულებელი პირების გარდა დგას რაიმე სხვა გასარკვევი საკითხები, რამდენად შეიძლება დადგეს სხვა პირების, მათ შორის თანამდებობის პირების პასუხისგებლობა, ჩვენ მზად ვართ ამ თემაშიც მივიღოთ მონაწილეობა, მათ შორის თუ საჭიროა საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის სახითაც. Საკითხი უნდა იქნეს აუცილებლად გამოძიებული ბოლომდე, ყველა უნდა იქნეს უმკაცრესად დასჯილი და სხვათა შორის უმკაცრესად დასჯილი და არა ისე, როგორც ეს იყო ციხის წამების შემთხვევაში. წინა ხელისუფლება აღალიბლებდა არაფორმალურ სამხედრო პარამილიტარისტულ ჯგუფებს და ამ ყველაფერს პოლიტიკური მოტივი ჰქონდა. Თუმცა ამას კატეგორიულად უარყოფდნენ ყოფილი ხელისუფლების ჩინოვნიკები. Მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ კიდე აღმოვაჩენთ წინა რეჟიმის მიერ შეურაცხყოფელი მოქმედების სხვა ფაქტებსა და მტკიცებულებებს. Რა თქმა უნდა, პასუხისგებელი პირები უნდა გასამართლდნენ, ვინც ეს დანაშაული ჩაიდინა, მიდგომა იქნება. Ძალიან მკაცრი ჩემი აზრით, ყოველ შემთხვევაში მე ამის სურვილი მაქვს, რომ რამდენადაც საქმე გვაქვს უმძიმეს დანაშაულად, რომელიც შეურაცხყოფს ადამიანებს საერთოდ. Scăpăsi sistemul, adamii au nevoie de șantaje de mucară, miugăbeli, arăsăm taurobo organizație, bistuisat comentare, arăsăm taurobo organizație, bism hridanat gaketta, record certa și orizo, gamciuralu bist armamat genelma, eka giga urma ganat schada romelica, și negan sa cumeta sa ministro și șecmnili, video pireptan dacă și rebi șecmnili, cupis, specialuri comisii, ertertit euria, masa mie, tot da informație, și negan sa cumeta sa ministro, sunt hridan gușin, am ahmocenil video pireptan dacă și rebi taim. Dacă avem bulb irepze, romelit, samartal dam sa vorba, cuhel, da, dres, cam tenis, asta, da, aves, record, giga urma, ganec, hada, matuis, miuhebelia, zgavsi, video pirebi, da, kvela, piri, vin sam proces și monacile, obdam, teli, sim, catri, tunda, da, isa, jos. Am și întors, ar adamianul Mokroba stan cu acusacme, dacă avem bulip irebis, ar adamianul Mokroba stan anu, es aruici, sathte boda, poliții și noba și hte boda tu schuad gilas, magram, ak am și întors, ce am sau vrobt, poliție lebis, mier, ganhorție lebu, zecolaze. Am unda mizan și toni likne barom, racei zleba, țireț, rem, nahos, asetitipis video masă. Როგორც ცოტახნის წინ გახდა ცნობილი შინაგან საქმეთა მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებიდან, სამინისტროს თანამშრომლებმა ვიდეოფირებთან დაკავშირებით დააკავეს სულ 9 პირი, მათგან შინაგან საქმეთა სამინისტროს და თავდაცვის სამინისტროს 3 მოქმედი თანამშრომელი, ჯერჯერობით შინაგან საქმეთა სამინისტროს დაკავებულ პირთა ვინაობა არ დაუსახელებია. Didi madloba shepasebebi Bela Zakaidzem gagvatsno. Samegriloshi aghmochenil samalavebtan dakavshirebit chinagan sakmeta ministrma ganchadeba diplomatebtan shekhvadris shemdeg gaaketa. Irakli Gharibashvilis tkmit dakavebulia 9 adamiani, mat choris erti tavdatsvis saministros mokmedi tanamshromeli, ori ki qopili politsieli. Dakavebuleb shoris aris piri, romelis pirze aghbachdil adamianebs aupatiurebda. Ეჭვმიტანილთა დაკავება სწორედ დაზარალებულთა ჩვენების საფუძველზე მოხდა. Დავაკავეთ 9 პიროვნება. Madgan, Oriaris.
კორსტები 2-3. ზუსტად ზუსტი ინფორმაცია ცოტახანში გავავრცელებთ, მაგრამ ჩემი ზეკითხვით რომ სამი არის მოქმედი თანამშრომელი, ერთი არის მოქმედი თანამშრომელი თავად სამინისტროსი, ორი არის ყოფილი პოლიციის თანამშრომელი და ერთი არის პირი რომელიც ბოდრის ვირთი, მაგრამ რომელიც ფიზიკურად დაუპატიურებს ამ ადამიანებს, ეს ადამიანს დაკავებული არის. Რომელიც არის ეჯმიტანი, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი დანარჩენი დადგინდება, დამტკიცდება გამოძიების შედეგად. ეს არის ლოკალური ხასიათის პრობლემა, რომელიც მოხდა ერთ-ერთ კონკრეტულ რეგიონში, ჩვენ ქვეყნის. ეს იყო სისტემური პრობლემა. ეს იყო ასეთი პოლიტიკა და ეს არის პრობლემა წინა ხელისუფლების და წინა რეჟიმის. Შინაგან საქმეთა მინისტრი იარაღის და ნარკოტიკის სამალავის არსებობაზე პასუხისმგებელი პირების დასჯის აუცილებლობაზე საუბრობს. ირაკლი ღარიბაშვილი ამბობს, რომ აუცილებელია საზოგადოება მიიღოს პასუხი, ვინ იდგა ამ ყველაფრის უკან. მინისტრის განმარტებით იარაღი, რომელიც სამეგრელოში არსებულ მიწისქვეშა სამალავში აღმოაჩინეს, არც შინაგან საქმეთა სამინისტროს და არც თავდაცვის სამინისტროს ეკუთვნოდა. ეს იყო აღურიცხავი, ეგრეთ წოდებული შავი იარაღი. Ჩვენ პასუხი გავეცით ყველა იმ უსუსურ ბრალდებებს, რაც მოვისმინეთ გუშინ. თითქოს ეს იარაღი ჩვენ საიდანაც მოვიდა, თითქოს ეს იარაღი ოფიციალურად იყო რეგისტრირებული, ეკუთვნოდა ან ჩვენ სამინისტროს, ან თავდაცვის სამინისტროს. თქვენ მოვისმინეთ განცხადება თავდაცვის მინისტრის, რომ ეს იარაღი არ ეკუთვნის თავდაცვის სამინისტროს. ეს არის სისურველი და ეს არის ტყუილი. Და მე ასევე გიდასტურებთ, რომ ეს იარაღი არ ეკუთვნოდა და არ ეკუთვნის ჩვენ სამინისტროს. Ჩვენ მხოლოდ გვაქვს რეგისტრირებული აღრიცხული იარაღი. ეს იყო ეგრეთ წოდებული აღურიცხავი შავი იარაღი, ასე ვთქვათ. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ლევან ბერძენიშვილი კი სანდრო გირგლიანის საქმეში დღემდე უცნობ დეტალზე საუბრობს. მისი განცხადებით გირგლიანის წამებას შარდენ ბარში ტელეფონით 53 წუთის განმავლობაში უსმენდნენ. სამარცხვინოა საერთაშორისო დონეზე ვანოზე ამხელა ამბის ატეხვა, რადგან მათ კარგად იციან, რომ ის არის ვანო მერაბეშვილი და რა როლი მიუძღვის მას რობაქიძის და გირგლიანის საქმეში, სადაც მთელი ოჯახით და სისტემით იყო ჩართული. ამ საქმეში არსებობს სატელეფონო საუბარი იმ ტყიდან, სადაც სანდრო გირგლიანს აწამებდნენ, აცხადებს ლევან ბერძენიშვილი. არსებობს სატელეფონო კავშირი და არსებობს ამის შემოწმება ძნელი არ არის. არ იყო სატელეფონო კავშირი იმ ადგილიდან, სადაც მოხდა მკვლელობა, იმ სუფრაზე დაახლოებით იმ ტერიტორიიდან, იმ ტერიტორიაზე, იმ ნომერზე, რომელიც ამ სუფრის იმ ჯგუფს უკავშირდება, რომელთან კავშირი ადრე სააკაშვილის სასამართლომ ვერ დაინახა. ანუ მკვლელების ჯგუფი მაღალჩინოსნების ჯგუფს უკავშირდება რამდენიმე ათეული წუთის განმავლობაში და როგორც ჩანს ასმენინებს იმას, თუ როგორ მიმდინარეობდა გერმანიის სამეფო. Და დღის სხვა მოვლენები, საქართველოს პრემიერ-მინისტრი უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრს ეუთოს მოქმედ თავმჯდომარეს ლეონიდ კოჟარას შეხვდა. პირისპირ შეხვედრისას მათ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობები განიხილეს. გაიმართა გაფართოებული შეხვედრაც, რომელსაც საგარეო საქმეთა მინისტრი მაია ფანჯიკიძე და უკრაინული დელეგაციის წევრები დაესწრნენ. მხარეებმა ორ ქვეყანას შორის კულტურულ, სავაჭრო, ეკონომიკურ და საერთაშორისო ასევე რეგიონული ორგანიზაციების ფარგლებში თანამშრომლობის თემებზე იმსჯელეს. საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიულ თანამშრომლობას საფრთხე არ ემუქრება. ამის შესახებ ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა ალექსი პეტრიაშვილმა ჟურნალისტებთან შეხვედრისას განაცხადა. მინისტრი შეერთებული შტატების წარმომადგენლობითი პალატის იმ განცხადებას გამოეხმაურა, სადაც აღნიშნულია, რომ პოლიტიკური ოპონენტების დაკავებამ საქართველოში შესაძლოა უარყოფითი გავლენა მოახდინოს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობაზე. საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის არსებულ სტრატეგიულ თანამშრომლობას არავითარი საფრთხე არ ემუქრება. მიიწევს პირიქით უფრო მეტი პროგრესით, უფრო მეტი დინამიზმით მიიწევს განვითარებისკენ და ძალიან ბევრი პროცესი, რომელიც მიმდინარეობს ქვეყნის შიგნით. ეს იქნება რეფორმირების პროცესი, ეს იქნება ვთქვათ კონკრეტული რაღაცა საკითხები, კონკრეტული პრობლემების გადაწყვეტის თვალსაზრისით ძალიან ქმედითი ხელშესახები თანამშრომლობა არსებობს რეალურად საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციის წარმომადგენლებს გულისხმობ, სახელმწიფო დეპარტამენტს გულისხმობ, საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს და მის ელჩს.
Rustavi Sakrebulos ხდომა, რომელზეც თავმჯდომარეს იმპიჩმენტი უნდა განეხილათ კვორუმის არარსებობის გამო ჩაიშალა. Sakrebulos ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ხდომაზე გამოუცხადებლობით კახა გურგენიძეს უფლებამოსილების ვადა სამი თვით უკვე მეორედ გაუხანგრძლივეს. Დღეისათვის დანიშნულ ხდომაზე Sakrebulos 25 წევრიდან მხოლოდ 8 გამოცხადდა. Რიგარეშეს ხდომა, რომელზეც იმპიჩმენტი საკითხი უნდა განეხილათ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელთა განცხადების საფუძველზე დაინიშნა, თუმცა ინიციატორების ხდომაზე თავად არ გამოცხადდნენ. Საპარლამენტო უმცირესობის წევრის გიორგი ვაშაძის განცხადებით ამ ვითარებაში Sakrebulos თავმჯდომარისათვის უფლებამოსილების შენარჩუნება სტრატეგიული გადაწყვეტილებაა. Ვერ გაიტანეს Sakrebulos თავმჯდომარის იმპიჩმენტი და ამით ჩვენ კიდევ ერთხელ დავამტკიცეთ, რომ ჩვენ ვართ ერთიანები და არანაირ ზეწოლას თავდასხმებს არ შეუშინდებით და დაანებეთ თავი ნაციონალური მოძრაობის წევრებს. დააგენებენ საკითხს, შემდეგ იძახიან ზეწოლაო. ოპოზიციას ხვარ დაუყენებია საკითხი. თვითონ დააგენეს, რომელ ზეწოლაზეა საუბარი. შესაძლებლობა იმისა, რომ 10 კაცი მოგროდეს თქვა და იმპიჩმენტი გავაფორმოთ, ამის შესაძლებლობა არის, მაგრამ ჩვენ ამ მომენტისთვის, ამ მოცემულ მომენტისთვის არ ხდება ეს საკითხი. ეხლა თვითონ და რატომღაც ქარიშხალი ჭიქაში დააყენონ. ფაქტიურად ვადა გაიხანგრძლივა Sakrebulos, სხვა მიზეზით ვეღარ მოხდება Sakrebulos თავმჯდომარის გადაყენების მოთხოვნა. ფაქტურად სამთვიანი გარანტირებული თავმჯდომარეობა არის ამ შემთხვევაში. Brüsselში პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტი დასრულდა. დავით უსუფაშვილი მიწვეული იყო ბელგიის პარლამენტში, სადაც სენატის თავმჯდომარეს და პარლამენტის ქვედა პალატის თავმჯდომარეს შეხვდა. დავით უსუფაშვილმა ბელგიელ კოლეგებთან საქართველოსა და ბელგიის მომავალ თანამშრომლობაზე ისაუბრა. Საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ევროკომისარს გაფართოების და სამეზობლო პოლიტიკის საკითხებში შტეფან ფულესაც შეხვდა. Eutos umaglesi komisari umcilesobis sakitxebshi Knut Volebeki Devnilta ministrs David Darakhvelidze shekhvda saministroshi gamartul ofitsialur shekhvedraze mkharebma Devnilta mdgomareobasa da okupirebul sazghrebtan arsebul vitarebaze isaubres shekhvedraze aseve ganikhiles Mahmadian Mezghta repatriatsiis sakitxi ministrma komisars Devnilta statistika gaatsno da Devnilta gansakhlebis kutkhit khelisuflebis gegmebze isaubra David Darakhvelidzis gansakhadebit gansakhlebis sakitxze saministro or mtavar mimartulebaze mushaobs es aris dzveli shenobebis რეაბილიტაცია და ახალი დასახლებების მშენებლობა. საუბარი შეეხო აფხაზურ, ქართულ, აფხაზურ, ოსურ ურთიერთობების ხარისხს და ბოლო დროს გავრცელებულ გამყოფი ხაზის მონიშვნის საკითხებს. კომისარს მიაწოდა ინფორმაცია ჩემი ბოლო შეხვედრის აფხაზური მხარის პირველ ვიცე-პრემიერთან, კალბატონ ვარდანიასთან, წითელი ჯვრის ეგიდით, სადაც ჩვენ ჩამოვიყალიბეთ ძალიან საინტერესო პირადი კონტაქტები და გავცვალეთ საინტერესო ინფორმაციები. Министрთან საინტერესო შეხვედრა მქონდა, ჩვენ ვისაუბრეთ თოვლის თავმდგომარეობაზე, აფხაზეთსა და ცხინვალში არსებულ ვითარებაზე. ასევე ვისაუბრეთ მესხების რეპატრიაციის საკითხზე. ჩვენი რეკომენდაციები მრავალ ეროვანი საზოგადოების ინტეგრაციას ეხება. Ინტეგრირებული საზოგადოება ქვეყანაში სტაბილურობას უზრუნველყოფს. გიგი უგულავას წინასასამართლოს ხდომა გადაიდო, მიზეზი დაცვის მხარის შუამდგომლობა გახდა. ადვოკატმა ბიზნესმენ ჯოზეფ ქეისთან დაკავშირებული მასალების მტკიცებულებად არდაშება მოითხოვა. თბილისის მერმა სასამართლო დარბაზი უკვე დატოვა. თამარ გოგესაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. თამარ, კონკრეტულად რა სითხოვს გიგი უგულავას ადვოკატი და რა განაცხადა თავად თბილისის მერმა? წინასასამართლოს ხდომის გადადების მიზეზი დაცვის მხარის შუამდგომლობა გახდა. ადვოკატებმა მოითხოვეს პროკურატურის ერთ-ერთი ძირითადი მოწმის ჯოზეფ ქეის ჩვენების დაუშვებლად ცნობა. ამის რამდენიმე მიზეზი დაასახელა დაცვის მხარემ. ერთ-ერთი განმარტების მიხედვით ჯოზეფ ქეის დაკითხვა მოხდა თურქეთში, სტამბულში და ეს არ იყო ამ პროცესში დაირღვა საერთაშორისო სამართლით გათვალისწინებული რამდენიმე ნორმა, პირი რომელმაც მოახდინა ჯოზეფ ის დაკითხვა სტამბულში არ იყო უფლებამოსილი, რადგან საქმეში არ არის წარმოდგენილი რაიმე სახის დოკუმენტი თურქეთთან საგამოძიებო მოქმედებების ჩატარების შეთანხმების თაობაზე. ასევე დაცვის მხარის ინფორმაციით ჯოზეფ ქეის მიერ სხვადასხვა დროს მიცემული ჩვენებები აბსოლუტურად იდენტურია, რაც იწვევს იმისეც, რომ დოკუმენტის გაყალბება მოხდა. ამ საკითხთან დაკავშირებით პოზიციის გამოთქმისთვის დაცვის მხარემ გონივრული ვადა მოითხოვა და შუამ
შემდგომლობით მიმართა მოსამართლეს, რათა მომხდარიყო სასამართლო პროცესის გადადება. მოსამართლემ გაითვალისწინა ბრალდების მხარის შუამდგომლობა და სასწინა სასამართლოს ხდომა გადადო 3 ივლისამდე. დღევანდელ ხდომაზე მხარეებმა წარმოადგინეს მტკიცებულებათა ნუსხა, გარკვეული დოკუმენტაცია, რომელიც საქმეში არსებობს, ასევე იმ მოწმეთა სია, რომლებმაც ჩვენება უნდა მისცენ სასამართლოს. თავდაპირველად მოსამართლემ წინა სასამართლოს ხდომა ჩანიშნა 27 ივნისს, თუმცა ამას არ დაეთანხმა დედაქალაქის მერი გიგი უგულავა. მან აღნიშნა, რომ სამსახურებრივი მოვალეობის გამო უწევს ქვეყნის დატოვება, ის მიემგზავრება ბრიუსელში და საქართველოში დაბრუნების შემდეგ მზად არის გამოცხადდეს სასამართლო პროცესზე. მან ასევე მიიღო მოსამართლის მხრიდან გაფრთხილება იმ შემთხვევაში, თუ არ დაესწრებოდა სასამართლოს ხდომა, შესაძლებელი იქნებოდა მის წინააღმდეგ პროკურორს ასევე მოეთხოვა აღკვეთის ღონისძიებად დაპატიმრება. დღევანდელი სასამართლო პროცესის შემდეგ კი განცხადებები გაკეთდა. თავად გიგი უგულავა ამბობს, რომ ჯოზეფ ქეის მიერ მიცემული ჩვენება არის სიყალბე. მე შეგახსენებთ, რომ დღევანდელ პროცესზე გიგი უგულავას საქმეში ასევე განიხილებოდა დავით კეზერაშვილის ბრალეულობაც. საქმე ეხება ტელეიმედის გასხვისებას, ასევე რიყის ტერიტორიის გაყიდვის საკითხს და შეპესე თბილსერვის ჯგუფში პარტიული ნიშნით 764 თანამშრომლის დასაქმებას. ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური დევნა. შეიცვალა ხელისუფლება, წინას დევნის ახლა ეს, და თუ ეს ესე გაგრძელდა, შეიცვლება კიდე ხელისუფლება, შემდეგი ხელისუფლება ივანიშვილს და მის მთავრობას დაუწყებს ესე დევნას. ეს მხოლოდ ავნებს ქვეყანას. ამით არ დაზარალდება არც ერთი პოლიტიკოსი საბოლოო ჯამში. დაზარალდება მხოლოდ ქვეყანა, რომელიც აი ესე ციყვივით ტრიალებს ერთპროფილში. აი ეს არის სამწუხარო ჩემი აზრით. დღეს დაიწყო განხილვა, ვიცით ბრალდებულ უგულავას და გეზერაშვილის მიმართ. იქნა დაყენებული შუამდგომლობა ჩვენის მხრივ, რომ ამოირიცხოს გარკვეული მტკიცებულებები და იქნას დაუშვებლად ცნობილი და ბრალდება მოითხოვა გარკვეული ვადა მოსამზადებლად და შესაბამისად სასამართლო გადაიდო ამ მიზეზით. დააკმაყოფილებს თუ არა მოსამართლე დაცვის მხარის შუამდგომლობას და რა პოზიციას დააფიქსირებს პროკურატურა, ეს სწორედ 3 ივლისს გახდება ცნობილი. წინა სასამართლოს ხდომა სწორედ ამ დრომდე გადაიდო. საქალაქო სასამართლოდან ეს იყო თამარ გოგესაშვილი. საქართველოს მთავრობის 2014 წლის პრიორიტეტები განიხილეს სასტუმრო რედისონში. პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის წევრებმა შეხვედრის მონაწილეებს სოციალური დაცვის სფეროში სამინისტროს მომავალი წლის მიმართულებები და პრიორიტეტები გააცნეს. კომიტეტის თავმჯდომარის დიმიტრი ხუნდაძის განმარტებით ყურადღება გამახვილდება საპენსიო რეფორმასა და სოციალური დაუცველების პროგრამის განხორციელებაზე. შეხვედრას პარლამენტის წევრები, არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების, ასევე ფინანსთა სამინისტროს წარმომადგენლები დაესწრნენ. სოციალური სფერო უნდა იყოს პრიორიტეტული, ამაზე ბევრი განცხადება კეთდებოდა. თუმცა ჯერ ჩვენ ხედავთ, რომ ბევრი პროგრამა, რაც შეიძლება უკვე რის იმპლემენტაციას დაწყებული იყო, ჯერ კიდე მოლოდინის რეჟიმშია. ჩვენი ამოცანა ამ შემთხვევაში პოლიტიკური ოპოზიციის არის კრიტიკულად შევაფასოთ ის, რაზეც არის საუბარი. ეს არნიშნავს ხელის შეშლის რეჟიმს პირიქით. მე მგონი სწორი კრიტიკა მისცემს საშუალებას, რომ უკეთ დაგეგმონ. ჩვენ თავში ეგვიდა, რომ მაქსიმალური ჩართულობით ვიყოთ, რამე თუ შემდეგ ჩვენ გვაკეცრია საპარლამენტო კონტროლის ვალდებულება და ვფიქრობ, რომ ის პრიორიტეტი, რომელიც სახელმწიფომ გამოაცხადა ჯანდაცვის და სოციალური გარანტიების მხრივ, ვფიქრობ, რომ ჩვენი ჩართულობა აუცილებელია. პრიორიტეტები მაინც არის სოციალური დაუცველთა ფენა. ყველა პროგრამა მიმართული იქნება, რომ მაქსიმალურად სიღარიბე შემცირდეს ქვეყანაში. იქნება პენსიებთან დაკავშირებით საპენსიო რეფორმაზე ისევ საუბარი. მოიხსენებათ, რომ 1 სექტემბრიდან პენსიის ოდენობა იზრდება და გახდება 150 ლარი. საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება თბილისელების თავმჯდომარე გულიკო ზუმბაძე თბილსერვის ჯგუფს ტენდერების მიკერძოებულად ჩატარებასა და შედეგების უსამართლოდ გაუქმებაში ადანაშაულებს. მისი განცხადებით, თბილისის მერიის მიერ გამოცხადებულ ტენდერში, რომელიც სანიაღვრე ქსელების მოწესრიგებისათვის 4 ლამსასრუტის შეძენას ითვალისწინებდა, კომპანია ივერია მოტორსმა გაიმარჯა. გულიკო ზუმბაძემ აღნიშნა, რომ ვინაიდან ტენდერში თბილსერვის ჯგუფისათვის სასურველმა კომპანიამ ვერ გაიმარჯა, ამიტომ ტენდერი გაუქმებულად გამოაცხადეს. ივერია მოტორსის ხმ ანელები ამბობენ, რომ აღნიშნულ ტენდერში კანონიერად გაიმარჯვეს და ტენდერის ორგანიზატორთა წინააღმდეგ სასამართლოში სარჩელი უკვე შეიტანეს.
Შეფასოთ პისერვი ჯგუფის ხელმძღვანელმა, რომელიც ამავე დროს სატენდერო კომისიის თავმჯდომარეც გახლავთ, თორნიკეს შეულაშრუმა, ელექტრონული ტენდერით გათვალისწინებული შესყიდვის პროცედურა მაშინ შეწყვიტა, როცა ფაქტიურად უკვე გამოვლენილი იყო გამარჯვებული კომპანია. შეწყვიტა თურმე ტექნიკური პარამეტრებისა და სატენდერო დოკუმენტაციის დახვეწით მიზნით განხორციელდა. ჩვენი აზრით საქმე გვაქვს შემდეგთან. ტენდერში მონაწილეობა მიიღეს და პირობები დააკმაყოფილეს იმ კომპანიებმა, რომელთა გამარჯვება თვისერვის ჯგუფისა და მერის ინტერესებში არ შედის. ერთ ტენდერში მოხდა და რამე უზუსტობა გაიპარა და მიზეთი ჩაიწერა, ანალოგიურად მეორდება ზუსტად, სადაც არანაირი საფუძველი არ არსებობდა ტენდერის შეწყვეტის. აქედან გამომდინარე, ჩვენ მივმართეთ ყველა გზას, პირველ რიგში სამართლებრივ გზას, სახელი შეტანილია სასამართლოში, სადაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამთ, ვითხო ჩვენი უფლებების აღგენა. თვისერვის ჯგუფის სატენდერო კომისიის გადაწყვეტილებით შეწყვეტა აღნიშნული ტენდერი ტექნიკური პარამეტრებით და სატენდერო ცნობების დაზუსტების მიზნით. ეს ტენდერი დაზუსტა, ეს მონაცემები კომისიამ დააზუსტა ეს მონაცემები და უახლოეს პერიოდში გამოცხადება, უახლოეს დღეში გამოცხადება და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია მიიღოს მონაცემები. სამხედრო ბაზის მშენებლობაზე გაფიცული მუშები სამუშაო ადგილებს დაუბრუნდნენ. მოლაპარაკების შემდეგ, რომელშიც თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები მონაწილეობდნენ, პრობლემა მოგვარდა და ბაზის მშენებლობა განახლდა. მუშებმა მათ სამუშაოდ რთული პირობები შეუქმნა და სამსახურიდან დათხოვნით ემუქრებოდა, რის შემდეგაც მუშებმა გაფიცვა გადაწყვიტეს. გაფიცულებს სამხედრო პოლიციის და თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები შეხვდნენ, რის შემდეგაც აქციის მონაწილეთა მოთხოვნები დაკმაყოფილდა და მშენებლობის პროცესი აღდგა. ზესტაფონის რაიონის სოფელ სვირში განათლების და მეცნიერების მინისტრმა სოფლის სკოლა დაათვალიერა. 75 მოსწავლე რამდენიმე ათეული წელია ამორტიზებულ შენობაში არასტანდარტულ პირობებში სწავლობს. სასწავლო პროცესი სოფლის რკინიგზის ქვესადგურის დამხმარე შენობაში მიმდინარეობს, სადაც ელემენტარული პირობები არ არის დაცული. მინისტრმა სოფლის მოსახლეობას ახალი პროექტი გააცნო, რომლის მიხედვითაც სვირში თანამედროვე სტანდარტების სკოლა აშენდება, რომელიც 120 მოსწავლეზე იქნება გათვლილი. 22 წელიწადია უკვე ამ პირობებში ვიწევს მუშაობა. სასწავლო პროცესის ჩატარება ძალიან გვიძნელდება. ბავშვები ავარიულ შენობის გამო გვეშინია ტრამვა არ მიიღონ, ვარ დაძაბულები სულ. ახალი სკოლის აშენება, რამ ჩვენ აშენებასთან დაკავშირებით რამდენჯერმე მიუმართეთ სამინისტროს, წინა ადმინისტრაციის დროსაც, წინა ხელისუფლების დროსაც იყო გათვალისწინებული წინა საარჩევნო ბანერის გამოიკრა, თქვათ ამავე სოფელში, რომ მშენებლობასთან დაკავშირებით. მაგრამ შემდეგ შეჩერდა. გადაწყვეტილება მიღებული ახალი სკოლის აშენებასთან დაკავშირებით, ჩვენ ახლა წავალთ ნახავთ იმ ადგილს. ზოგადად შეიძლება ვთქვათ, რომ უკვე შეიძლება იყოს რუბრიკა, როგორი არ უნდა იყოს სკოლა. გამოსასწორებელი არის უამრავი ასეთი შემთხვევა. ეს არის ერთ-ერთი შემთხვევა, როდესაც უკვე მართლა გაუსაძლისი არ ვიცი, თუ ნახეთ შიგნით რა ხდება. ბუნებრივია, რომ არავინ, არც ერთი ბავშვი არ იმსახურებს ასეთი ტიპის მოპყრობას. ქრისტიან დემოკრატიულმა მოძრაობამ საქართველოს პარლამენტ საკანონმდებლო წინადადებით მიმართა. ინიციატივის მიხედვით მოძრაობის წევრები საარსებო მინიმუმის ახალი კრიტერიუმების დადგენას ითხოვენ. არსებული მდგომარეობით საქართველოში საარსებო მინიმუმად 150 ლარია განსაზღვრული. ქრისტიან დემოკრატები კი საარსებო მინიმუმის 250 ლარამდე გაზრდის ინიციატივით გამოდიან. მოძრაობის წევრების თქმით საარსებო მინიმუმის გაზრდა პენსიების გაზრდასაც გამოიწვევს. ჩვენი საკანონმდებლო ინიციატივა, წინადადება, რომელიც უკვე შევიდა პარლამენტში, ითვალისწინებს ორი კონკრეტულ ცვლილებას მოქმედ კანონმდებლობაში, რომლის შედეგადაც ჩვენ მივიღებთ შესაძლებლობას, რომ როგორც სასურსათო კალათის, ასევე არასასურსათო ხარჯების მოცულობა გაიზარდოს საარსებო მინიმუმში და გახდეს მინიმუმ 250 ლარი. სულ მცირე 50% ან ნახევარი გახდეს არასასურსათო კომპონენტი, ეს იმას ნიშნავს, რომ 250 ლარამდე უნდა გაიზარდოს დღევანდელი საარსებო მინიმუმი. ეს არ ნიშნავს, რომ იდეალურია, მაგრამ ამას თუ მიებმება პენსია, ამას თუ მიებმება დაუბეგრავი მინიმუმი და ასე შემდეგ, გრუბრო ის იქნება საგრძნობი შვება ჩვენი მოქალაქეებისთვის. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტმა საპატიო დოქტორის წოდება მიანიჭა. პატრიარქი დღეს უნივერსიტეტს სტუმრობდა, სადაც საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენციის გახსნას დაესწრო. კონფერენცია თემაზე აფხაზეთი ფონდ წმინდა ანდრიას ჯვრის ორგანიზებით ტარდება. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა სტუდენტები და პედაგოგები დალოცა. ილია მეორე მწიგნიერების აუცილებლობასა და მეცნიერების განვითარებაზე ისაუბრა. ამის შემდეგ კი უნივერსიტეტს საჩუქრად წმინდა ნიკოლოზის ხატი გადასცა. უნდა გაძლიერდეს მეცნიერება
მეცნიერების და წიგნობრობის გარეშე ჩვენ ვერაფერს მივახცევთ. აი ამიტომ მე დავადგინე, რომ ყოველი შაბათი იყოს გამოყოფილი წიგნისათვის და ყოველ შაბათს ჩვენ უნდა მივიდეთ ბიბლიოთეკაში და წაიკითხოთ ჩვენთვის საინტერესო წიგნები. ჩვენი უნივერსიტეტის, როგორც უნივერსიტეტად გახსნის დღეს პატრიარქი ჩვენთან იმყოფებოდა, მისი კურთხევით და ლოცვით არსებობს და ძლიერდება ჩვენი უნივერსიტეტი და დღევანდელი დღე უფრო მეტი მნიშვნელობისაა, არამხოლოდ ისტორიული, არამედ მომავლის თვალთახედვით, იმდენად რამდენადაც მისი ლოცვით და კურთხევით კიდევ უფრო მეტად გაძლიერდება, გაფართოვდება და კიდევ უფრო მეტ ახალგაზრდას გაუჩნდება სურვილი და წყურვილი სწავლისა და ცოდნის შეძენისა.